რატომ იმატებს კერძო სკოლების გადასახადი? ამ კითხვას თავად ბიზნესის მხრიდან რამდენიმე პასუხი აქვს. კერძო სკოლების წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ ისინი ქვეყანაში მიმდინარე ინფლაციურ პროცესებს მიყვებიან. შესაბამისად, გადასახადის კორექტირება თითქმის ყოველწლიურად უწევთ. ისევე როგორც თითქმის ყველა კერძო სკოლაში, მათ შორის ჩვენთანაც ფასი იცვლება. ჩვენ ვცდილობთ მინიმალურად დავაკორექტიროთ ხოლმე წელს, ანუ მომავალ წლისთვისაც დაკორექტირება უკვე მოხდა. გადასახადი შარშანი იყო 6900 ლარი. მომავალი სასწავლო წლისთვის იქნება 7900 ლარი მათთვის, ვინ შემოდის. მიზეზები მრავალფეროვანია. საფასურის ზრდას მრავალი ფაქტორი განაპირობებს. მათი ცნობით ერთ-ერთი საკითხი სახელფასო პოლიტიკაა. კერძო სკოლა შავნაბადას დამფუძნებელია ავთანდილ აბდუშელაშვილი გვიყვება, რომ მას შემდეგ, რაც განათლების სამინისტრო თეჯერო სკოლების მასწავლებლებისთვის ხელფასის ზრდა დაანონსა, კერძო სკოლები კადრების შენარჩუნებისა და მასწავლებლების მოტივაციის ზრდის მიზნით ამ ეტაპზე ფეხის აწყობას და თეჯერო სკოლების რეალობის გაზიარებას აპირებენ, რაც მისი აზრით გადასახადს იმაზე ბევრად მეტად გაზრდის, ვიდრე ეს წინა სასწავლო წლებში იყო. კერძო სკოლებს ამავდროულად გვაქვს გარკვეული ვალდებულებაც, რომ ჩვენს პედაგოგებს მათი შენარჩუნების კუთხით, მათ შორის მათი მოტივაციის კუთხით, მათ შორის შეუნარჩუნოთ და დავამოტივიროთ ეს ხალხი. ამიტომ ფასების ზრდის ერთ-ერთი და არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა გახლავთ საჯარო სკოლებში სახელფასო მატების სახელფასო დაანონსება. გადასახადის ზრდის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სახელფასო პოლიტიკას წვენი სკოლის დამფუძნებელი ბაკურ სულაკაულიც ასახელებს. მისი მოსაზრებით, მაშინ როცა პროდუქციის ფასი იზრდება, ბიზნესი თითქმის ვალდებული ხდება, რომ თავის დასაქმებულს ანაზღაურება გაუზარდოს. ხელფასების ზრდა თავისთავად ხარჯებზე მოქმედებს და ასე ვიღებთ შედეგს, რომელიც წედან წლამდე გაზრდილ გადასახადს გულისხმობს. ეს არის ერთი მხრივ სახელფასო ფონდის მთლიანობაში ზრდა, რომელსაც ვერ წავუვალთ, იმიტომ რომ ზოგადად ფასები როცა იზრდება ქვეყანაში სხვადასხვა პროდუქტზე, ბუნებრივია ადამიანები, რომლებიც დასაქმებულები არიან, მათი ხელფასები რაღაცნაირად უნდა დაეწიოს ამას, თორემ ვერ იარსებებენ და იძულებული ვართ, არა მარტო იძულებული ვართ, გვინდა რომ ჩვენი თანამშრომლები შეძლების დაგვარად ღირსეულ ანაზღაურებას იღებდნენ. მიმდინარე 2023-2024 სასწავლო წლის პერიოდში გადასახადის 7%-იანი ზრდა დააფიქსირა იუჯის სკოლამაც. როცა მშობელს შვილი კერძო სკოლაში მიყავს, მან უნდა იცოდეს, რომ 500-600 ლარს ინფრასტრუქტურაში იხდის. ასე აფასებს ამ ზრდას სკოლის ადმინისტრაციის უფროსი თინათინ თოფურია. ეს თანხები ინფრასტრუქტურული, როგორც კი მოშორდება კერძო სკოლებს და ეს რაღაცა წლების განმავლობაში ყველა გამოვისყიდით, ყველა დავფუძნდებით ამ ფრონტზე და ტერიტორიები არ გვექნება. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენ მთლიანად შემოსულ თანხებს ან თქვათ ხარისხში ჩავდებთ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ნელ-ნელ ამ პროცესს ვასრულებთ, რამდენიმე წელი კიდე დაგვჭირდება და შემდგომ უკვე მე ვფიქრობ, რომ ტემპი თანხის გაზრდის 4500 ევრო წლიური გადასახადი. ასეთია დღევანდელი მოცემულობა ნიუტონის თავისუფალ სკოლაში და როგორც მისი დამფუძნებელი გიორგი მელაძე აღნიშნავს, ფასი სასწავლო წლის დასაწყისში დაახლოებით 10%-ით გაიზარდა. თუმცა ეს უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში პირველი დაკორექტირება იყო, რაც ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურმა პროცესებმა განაპირობა. ეს გამომდინარეობს ზოგად ინფლაციური მომენტებიდან, გაზრდილი ხარჯებიდან, ზოგად თუ აპირებ, რომ გააგრძელო გამოთავება იმ მიმართულებით, რომელიც გაქვს, ბუნებრივია საჭიროა. ეს არის რომ რაღაცა ერთ კონკრეტულ რაღაცას მოხმარდეს. ზოგად გამოთავებისთვის და იქიდან გამომდინარე, რომ როგორც გაზრდილი არის ხარჯები, გიწევს ამის გაკეთება. 2023 წლის სექტემბერში კერძო სკოლა შავნაბადაში გადასახადი 6000 ლარი იყო. 2024 წლის სექტემბერში ეს ფასი 6800 ლარი გახდება. წვენი სკოლაში საფასური 6900 ლარი და 7900 ლარამდე გაიზრდება. 10%-იანი ზრდა ნიუტონის თავისუფალ სკოლაში, 7%-იანი იუჯის სკოლაში. შედეგები საკმაოდ თვალშისაცემია, თუმცა სკოლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს ზრდა მოსწავლეებისთვის დამოკიდებელი ფაქტორი არაა. პირიქით, თითოეულ მათგანში მოთხოვნა სულ უფრო მზარდია. მოსწავლეთა რაოდენობა იმაზე მეტი მივიღეთ, ვიდრე დაგეგმილი ჰქონდა, მოთხოვნა საკმაოდ მაღალი იყო. ყველა ასე თუ ისე წარმატებული სკოლისთვის მოთხოვნა არის საკმაოდ მაღალი და მზარდი ამავდროულად. მე მგონი ამ მხრივ 2023-2024 წლებში არ განსხვავდება, სტაბილურად მაღალი მოთხოვნა არის. დავამატეთ კიდევ ერთი კამპუსი, ახლა 4 სხვადასხვა კამპუსი ფუნქციონირებს წვანე სკოლა. მოსწავლეების რაოდენობა შარშან თითქმის 4000-ს მიაღწია 4-ვე კამპუსში ერთად და ყველა თვალსაზრისით, ყველა პარამეტრით ძალიან კარგი წელი იყო ჩვენთვის.
ასეთია დღევანდელი რეალობა კერძო სკოლებში. გაზრდილი გადასახადებით და ასევე მოსწავლეების გაზრდილი რაოდენობით. ისინი მიიჩნევენ, რომ საფასურის ზრდა არაშემაფერხებელი, არამედ პირიქით, განვითარების მაჩვენებელია, რადგან ამის შედეგად ეძლევა შესაძლებლობა, რომ მიყვნენ განათლების თანამედროვე ტენდენციებს, ენერგონ ახალი ტექნოლოგიებით და თანაერთ მოსწავლეებს სულ უფრო მეტი საჭირო უნარის შეძენაში დაეხმარონ. ეკონომიკურ ცვლილებებს და გაზრდილ ხარჯებს კი საფასურის კორექტირებით პასუხობენ.